გალერეაში ეკაგელოვანის პირველი პერსონალური გამოფენა იმართება. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის არ გვანებივრებს თავისი გამოფენებით და 80-იანი წლების შემდეგ პირველად ეწყობა მისი გამოფენა. ეკაგელოვანი იმ თაობას განეკუთვნება, ეს არის 80-იანი წლების თაობა, თვითონ 1983 წელს დაამთავრა სამხატვრო აკადემია, რომელთათვისაც ხელოვნება ეს არ არის მხოლოდ ესთეტიკური ჟესტი. მათთვის მნიშვნელოვანი არ არის გარეგნული ეფექტები, ან თუნდაც დეკორატიულობა. ეს არის თაობა, რომელთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია უპირველეს ყოვლისა ნამდვილი არსის ძიება, ეს არის შინაგანი განცდები, ინტიმური განცდების გადმოცემა, ფიქრის სიჩუმე და სწორედ ამ სიღრმისეული მიდგომის უკან დგას ეკაგელოვანის ხელოვნება, რომელიც წააგავს რომანს, რომელიც ხმამაღლა არ იკითხება, მაგრამ მისი გადაფურცვლისას ბოლგრილი ვერ დარჩება. ეკაგელოვანი არის გამორჩეული ხელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ მისი მუშაობა ფერთან, ეს არის განსაკუთრებული დამოკიდებულება. ჩვენ აი დღეს ვხედავთ, რომ ფერით შექმნილია ერთგვარი ემოციური რუკა და დამთვალიერებელი, რომელიც შემოდის საოცარ მოგზაურობაში ეფლობა. მისი დამოკიდებულება ფერის როგორც ახერხებს ის, რომ ვთქვათ, ესეთი ცივი და თბილი ფერების შეჯახებას, რომელიც საოცარ ემოციას იწვევს, ან როგორ ახერხებს, ვთქვათ, ჩამქრალი ტონების და რბილი კონტრასტების ერთმანეთთან შეხამებას, როდესაც ეს ძალიან დიდი დუმალებას იწვევს. განსაკუთრებულად გამოვარჩევდი ამ ყვითელ კონტრასტულ ფერს, სადაც კონტურით ხაზავს და ამით აკეთებს რაღაც გეომეტრიული ფორმებით საოცარ დაძაბულობას, მზერა გასტყოცილი ხაზ იმიერში მივყავართ. ეს წითელი ფერი, რომელსაც ის იყენებს, მთელ ხელოვნებას დავათქმევდი ავტოპორტრეტების ხელოვნებას. მიუხედავად იმისა, რომ ერთი ურთულესია ავტოპორტრეტების ხატვრისთვის. ჯერ კიდევ რენესანსიდან მოყოლებული, როდესაც ხატვარი ინდივიდის შემოქმედი ხდება, ავტოპორტრეტი ეს არის ეპოქის მენტალური სახე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ იქაც კი, სადაც ისი გამოსახულება არ არის, ეს იქნება, ვთქვათ, ფანჯრის რაფაზე შემოწყობილი ბოთლები, ან თუნდაც ქვედა რაკურსიდან აღებული ჭაღი, მისი არსებობა ყველგან იგრძნობა. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ გალერეაში მოეწყო ჩემი გამოფენა. გამოფენა ისედაც ყველანაირი გამოფენა არის დისტანცირება, რა თქმა უნდა, შენ ნამუშევრებთან, შენ თავთან და თავიდან რომ აღმოვაჩენ შენ თავში რაღაცებს. მე გავიზარდე მხატვრების ოჯახში. მამა ჩემი გურამ გელოვანი იყო ფერმწერი, დედა ჩემი ლამარა დანელია გრაფიკოსი და ის ატმოსფერო, რომელიც იყო ჩემ ოჯახში, ჩემს ირგვლივ, გარკვეულწილად განაპირობა ჩემი არჩევანი, შემოქმედებითი. ეს იყო ჩემთვის ძალიან მომნუსხველი და ვიჯიქი ხოლმე ხშირად. კუთხეში და უყურებდი, როგორ მუშაობდა მამა ჩემი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახე, რომელიც გამოყვა ბავშვობიდან. ჩემთვის მხატვრობა პირველ რიგში არის სიყვარული. ქართველებს გვაქვს არაჩვეულებრივი სიტყვა ხელოვნება. ანუ მე ვთვლი, რომ ეს უნდა იყოს ვნება, ვნებით სიყვარული, უნდა იყოს შეყვარებული, უნდა გიყვარდეს მგზნებარებით ჩვენი საქმე. ჩემ შემოქმედებაში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს ავტოპორტრეტების თემას. ავტოპორტრეტი ჩემთვის არ არის მხოლოდ განწყობა, ხასიათი, თუ მსგავსების, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ავტოპორტრეტი ჩემთვის არის გარკვეულად ფილოსოფიური თემაც. მე მაქვს კიდე ჩემი კონცეფცია. დიალოგი საკუთარ თავთან, რთული სახიფათო მოგზაურობა, როდესაც კარგავ და პოულობ. რა თქმა უნდა, აი ეს ფიქრის აზროვნების პროცესის ჩვენება, შენში ახლის დაბადების ჩვენება. ჩვენ საკუთარი თავისკენ სინამდვილეში ძალიან შორიდან მოვდივართ და ის გზა, რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენ თავთან შესახვედრად, აი ეს გზა არის ჩემთვის ძალიან საინტერესო. თვითონ მუშაობის პროცესის არის საოცრად ჩემთვის ძალიან ჯადოსნური და ძალიან მაგიური და ძალიან საინტერესო. ხანდახან იწყებ სულ სხვა რაღაცა გაქვს ჩანაფიქრი, მაგრამ აი რაღაცნაირად შენი მგრძნობელობა თუ ფუნჯი თუ შენი დამოკიდებულება სულ სხვაგან მიყავ ხარ და ესე ძალიან მოულოდნელია და ესეც რაღაც ჯადოსნური პროცესია.